Диахарно гамотовод гадатсема радио дуэти такостан ერთად მოგესალმე მით ყველას ачи შენი ხმარ მესმის სულ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის იგი პირველი სტუმრები ორივე ადამიანი თქვენ ძალიან გიყვართ მე ძალიან მიხარია მათი სტუმრობა და ძალიან მიხარია ის რომ შეიქმნა დაიწერა სიმღერა რომელიც დღეს დაპრემიერდება ექსკლუზივის სახით ჩვენ სტალღაზე და რასთორია ეს ყველაფერი მოხდება გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ესე იგი უმშვენიერესი ულამაზესი ჩვენი ლოლაჩკა აბოდიშენდავი ჩავეგებო და ადამიანი რომელიც ძალიან მიყვარს და ჩელავეკ უდაჩი ხო აჩი ბურცელაძე გიგენეცალე მაგ აი მე არ უნდა მეთქვას აი მე მაპატი სორი ეს რა და მე ვარდაზო არ შეიძლება უსულა მე შეიძლება ეს დაცვა გამომიძახოთ უკვე ხო შეიძლება მე მივყევარ უკვე და ყოველ შემთხვევაში ახლა სახანძრო შემთხვევები ვინმე ხوار დავიბარო ქოვით რომ დამხვდეს მო არა შეიძლება გაგიხსენებ და ჩემი ძველი სლოგანი თქვენი ერთგული აჩიფუძალაძე კი თქვენი ერთგული უსაყვალესი მუსიკალური წამყვანი მომღერალი მუსიკოსი რა ვიცი ყველაფერი ერთად და მე დიდი იმედი მაქვს რომ დღეს აჩი აი ამ ბლოგში ძალიან ბევრს ისაუბრებ რაღაცა შენ დაისვენე იმედი მაქვს რომ ლოლა როცა აჩი სტუმრობს ხოლმე არ და ი ძალიან ბედნიერი ვარ იმედი რაღაც აჩი ისაუბრებს იმღერებს იცეკვებს გაართობს ხალს ამინდის პროგნოზის კი გაგვაცნო წინა საათში და მოკლედ მე მივხვდი აი ამინც როცა აცხადებდი როგორ მომნატრებია შენი ხმა რადიო ეთერში შენა და მოდი აცალე ხას ხვებსაც რა იგივე თქვან რა ხო ესე რომ მოენატრა ჩვენი ხმა ლოლა გამარჯობა გამარჯობა ლოლაჩკა ესე იგი ულამაზესი ხარ როგორ ყოველთვის და ჩვენს რადიო მსმენელებს მინდა უთხრა ის რომ გარდაებს რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ და თავად დარწმუნდეთ ის რომ ულამაზესია ჩვენი ლოლაჩკა და ის რომ აჩიც ჩლავეკ უდაჩი აქი ყოფილი ჩლავეკ უდაჩი სულ ულამაზია აუ კარგად ირიცხება ლოლაჩკა ლოლაჩკა ჩკა რა არის აკა რა ლოლაჩკა აუ ეხა მითხარით როგორ ხართ სიმართლე როგით რომ ძალიან კარგად ავართ მე მგონი ხო მაჩი კი მე მგონი ჩვენ კარგად ვართ ეს მუსიკოსი ხალხი ყოველთვის კარგად უნდა ვიყოთ ჩვენ და საბედიერო და იცი რა არის ხოლმე მომენტები როდესაც თუნდაც აი დღევანდელი დღე ხარ შევეხები ამას ისე მაგრამ აი ძალიან დაძაბული სიტუაცია ქვეყანაში ქალაქში და რა თქმა უნდა შეიძლება ხა ბევრ მოთხოს რომ რა გეტაშფანდურებათ მაგრამ მუსიკოსის საქმეც მაინც ის არის რომ რაღაცად მაინც შეეცადოს რომ რა თავის მსმენელი რაღაცა გადაატანინოს რაღაც ყურადღება და რაღაც ეს თან ესეთი არ დაიდორდოროა მაინც რაღაცა რადიო სახელწოდება მაინც ქშველი სიმაში რომ აი სიმღერის ზალით მუსიკის ზალით ხალხს გადაატანინოს ეს ყურადღება დარდი რაღაცა და დროებით მაინც ხო რაღაცა ხუთი წუთით მაინც რაღაცა ის ემოცია მისცე რომელიც აი ამ სიმღერაში დევს რომელსაც თუნდაც ახლა ჩვეწარვადგენ და საერთოდ მუსიკას ძალიან ინტერესებს აი როდის დაიწყო თქვენ მეგობრობა სანამ აი თქვა იგივე შეიქმნა ეს დუეტი ხო ეს იყო პეტერბურგში პეტერბურგში გრავიცი 20 წელია მე მგონი ვიცნობ 20 წელია იცნობ 20 წელს ხო და 20 წელს თავზე შეიქმნა დუეტი რატო რო არ დარჩე მარტო მაგარი კითხვა აი რატო დაიწყე 20 წლის წინ მეგობრობა? მართლა არა 20 წლის წინ რატო დაიწყე მეგობრობა? 20 წლის შემდეგ რატო შეიქმნა თქო ეს დაგვიანებით ასე ვთქვათ დუეტი? თუკი ამ წლების განმავლობაში თქვენ მეგობრობდით? მოდი გავითვალისწინოთ ეს ამბავი რომ მე არ ვიყავი ამ 20 წლიდან 12 წელი ქალაქსა შეგან და ქვეყანასა შეგან შესაბამისად და იქიდან გამომდინარე რომ შენ ეს გახსოვ ჩემი სლოგანი რომელსაც ასე ხშირად იმეორებ და დაგხრიტავენ? აჩი ფურცელად აჩი ჩელავეკ უდაჩი. ხო და აი ეს ზუსტად ზუსტადია თოლები. ზუსტად იქიდან გაჩნდა ეს. მე ვიდარო დამხრიტა. ხო და მოკლედ აქედან გამოდირა ესე ცოტა შეიძლება ეთქოს რომ კი არ გაგვეწელა, გაგვიხანგრძლივდა და რაღაცა დიდი პაუზა გამოვიდა ამაში, მაგრამ საქმეც ისაა რომ როცა რაღაცა გინდა გააკეთო, იმას ყოველთვის გააკეთებ, იმიტომ რომ ჯოს გვიამიტრი არასდროს. არა. მარტო ის კი არა, მაინც დაცე. ჯერთი ნამდვილა თბილისში არ იყავი ის ერთია, მაგრამ ერთხელ ვიყავი შენ კონცერტზე.
ეხლახანს. ხო, ეხლა. პირველად, პირველად იყავით ან? კონცერტზე კი? ხო, აი, ნახე. ხო, აბა ვიცოდი რომ ძალიან მაგარი წამყვანი ხარ, აი სულ გისმენდი, ეს ერთი. ეხლა მითხრა, შენს პროგრამებზე და სიმღერებზე ვარ გაზდილი და რაღაცა და აყოლო. ხო, ის რო იცი ახლა რომ ეხლა მე და შენ სიმღერებზე ვარ გაზდილი და ერთი დიდები რო არიან ჩემზე აშკარად. არა, არა. ხა, ხლა. შენ არა, ხუებზე ვიძახ კაცო, შენ პატარა გოგო ხარ. ты могла вам я маленькая девочка ты так не смотри на меня выходом магазин ещё патрагова сейчас шегело гетко ерхел тако виқави концерзе ну исе გამოვიდა რო ვიყავი კონცერზე აი სიმართლე რო გითხრა აი ღია პირით დავრჩი მე იმდენად იმდენი ენერგია აი აი გიჟი რო ამბობენ ეს მეზეა საუბარი მეზე ხა მეზე კი ბატონო აჩი ფურშავაძე ხო და მე ვთქვი დედა აი იგივე არანორმალური ადამიანი როგორც მე იგივე აი გულს აიღებს და დატოვებს იმ სცენაზე არ აქვს მნიშვნელობა შეიძლება ვთქვა ბაბარა ცოტა სიხტიან ბევრ სიხტიან იხარჯება ისე როგორც უნდა გაიხარჯო აი ბოლომდე და ვთქვი რომ არა ეს ძალიან მაგარი მომღერალია ხო არიან მომღერლები რომელიც დადგებიან ეგრე ხო და ეს არა იხარჯება და მე ვთქვი რა ღმერთო აი შეიძლება იყოს კი ესეთი ტაშიტუში სიმღერა მაგრამ ეს არის პოზიტიური სიმღერით გვესტუმრა დღეს მე როგორ დღეს კი და მე უკვე ძალიან სერიოზული სიმღერა მე დაგამძიმე ჯერ აგამჩატებ და მე დაგამძიმე დაგამძიმე ხო მე უკვე ეგეთი იქნება ხო და მე გამოვიდა ისე რომ ლოლამ თქვა რომ მოდი რაღაცა ვცადოთ მეთქი მოდი რა პროექტის ავი ხო მოდი რაღაცა თან ძირა ამას უცოდ პროექტი ყია, ოღონდ პროექტი ერთ სიმღერით კი არ შემოიფარგლება, ცოტა მეტიც იქნება, ცოტა ხანში ამას ჩვენ განვაგზობთ ამ პროექტს, იმიტომ რომ ჩვენ გეგმაში ჰქონდა ერთი შენ დიდი ხათი მაგ და 5-6 7 სიმღერა თუ რაღაც. ნუ 7 მაგ. ხო, ეს იქნება რაღაცა ერთგვარი პროექტი, ხო? აი ზუსტად იმიტომ ხო, პროექტი, ხო, რომ რაღაცა კონდეს დუეტი აჩი ლოლა ლოლა აჩი. ორი გიჟი. შემდეგ ლოლა აჩი იქნება, დუეტი ლოლა აჩი. ლოლა აჩი. კონცერტის სახით მიეცემ ალბათ. ხო, 7 სიმღერით გამოვა და თორდი. რატო, სულ სიმღერებიც იქნება და ერთობლივი სიმღერა. შეცხო გიღერებ თაკო. მეგობრები. ლოლაჩი და მეგობრები. ლოლაჩი და მეგობრები. ჩემი გულის ვარდი ხარ. აჰა, ვარდი ხარ. ესე იგი, ვისაც გქონდეს მუსიკა, ტექსტი, არანჟირება სტუდია. ნონა მულაძე. მულაძე. მუსიკა და ტექსტი მისი. ტექსტი, კი. ორანჟირება არის დავით დავიდოვის ისრაელში. როგორც ყოველთვის, ხო? როგორც ყოველთვის, ნუ ჩვენს მადა მეგობარი, ჩვენი. კი. და ჩვენი ბიჭი აგერ მეზობლად როკოთ. გიორგი დათიაშვილი, ფორტუნა რეკორდსი. დიახ, ჩვენს კომპანიასთან არსებობს. და იცი რა გამახსენდა, ხა სანამ კითხულობდი მაგამ, ეს ჩემი გულის აწერიაო. აი ზუსტად აქ აუხსნათ მსმენელებს, რომ კომპიუტერზე, ეკრანზე ინგლისური ასოებით, ლათინური ასოებით იწერება სიმღერის სახელწოდებები. და მოკლედ ის დრო არა მე რომ მუშაობდი ხა დიოში და დათო გოგოლაშვილი ყოველას ხა ნუ თუ არ გახსოვთ, მოკლედ ჩემი ძმა და მეგობარი, ჩვენი კოლეგა და ასე შემდეგ. და დათო გოგოლაშვილი ზის ეთერში. და უცებ ვიჩიქერბა მეტია რომ შევარდა ესე ვერ ასწრებს ეთერში, რომ შევარდა უნდა მოასწროს და გამოაცხადოს და ინტრო არის პატარა ამ სიმღერაზე და უნდა მოასწროს თქმა საკლის, თან რაღაცა ვითომ მილაპარაკოს და უნდა გაუშვას ეს სიმღერა და უცებ ჩართო მიდის სიმღერა და წაიკითხა, ახლა მის სოსო პავლიაშვილის სიმღერით თუ ჩემი ძმა ხარ მოკეტე. და ყველაზე ძმა თუ ხარ და მოკეთე ხო და ამან თავ თუ ჩემი ძმა ხარ მოკეთე უცებ მიხვდა რომ მაგერი სხვაგან არის რაო გაიხედა ესე მაბადეთ ხო ჩემი გულის რაო ჩემი გულის ვარდი ხარ ჩემი გულის ვარდი ხარ შეხეთშორის ამინდის პროგნოზა იფოთუმი და ბათუმი ხშირად მემართება ხოლმე ეს შენ რაღაცა იხუმრესავით ხო თუ შენც ქონდა ეგ მომენტე ფოთუმი ბათუმი არა მე ესე ვაკეთებდი ხოლმე სულ მეგრე ვაცხადებდი ხოლმე ბათუმი ბათუმი თუ ბათუმი ფათუმი და ასე ხო რაღაცა მსგავსი პალიგლოტია პალიგლოტი ლაპარაკობს ისე ხო ჩხარა ხო ჩხარა მე დაეწე მე ვერ ვასრებ რომ გავიგო რას ამბობ. არა უშავს. არა. აი რა უყურებ მე გადაგიტარებ.